Ya karşılatı ostakutu çiliz. Daybatas atası çıxıras samutasam çiliz eks ivnisi. Ya karşılatı çilobebi miyigo komendati saatis drosu. Samxedro badrutana muhtari komplektisi şedegatı mas politiz mıxidan qaxsınilma çeçikma sasik gilo çiloba miyagena. Aris çiminda Georgisi ordenosani. Ելիշո Ջիբաշվիլի ոստախութի ծրիս, մշաբդա ռեսպուբլիկուր ծավատումոպոշի սանիտրադը, ատաս խրաս ոտմոստեց խրաս ծրիսի ծխրաբրիս Ելիշո Ջիբաշվիլի ռուսուլի սպեցինազիս միեր հայերվի գաշվելուման Ոտ
დემონსტრაციის დარბევის დროს მიიღო მძიმე ტრავმა, რის შედეგადაც საქმეთათვის საავადმყოფოში გადაიცვა. არის წმინდა გიორგის ორდენის. გიორგი აძენატა დაიბადა 1960 წელს. 1989 წლის სააპრილს ტრაგიკულად დაიწყო თბილისში. რუსთავის გამზეზე გამართულ საპროტესტო დემონსტრაციის დარბევის დროს. არის წმინდა გიორგის ორდენის. მანამე ვლადე დაიბადა 1955 წლის 8 მარტს ქალაქ თბილისში. 1989 წელს 9 აპრილის ტრაგიკულად დაიბადა თბილისში. 2019 წელს თბილისის ერთ-ერთი ქუჩას მისი სახელი ეწოდა. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ნაქია ბაშალეიშვილი 16 წლის სკოლის მოსწავლე. დაიბადა 1972 წლის 21 ივლისს თბილისში. იყო თამარ ძოველიძის თანაკლასელი. ნათია 8 დღეს ცდილობდა ამ ქვეყნიერების ებრძოლა, თუმცა უშედეგოდ. ორჯერ გული გაუჩერდა, საბოლოოდ იგი უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოში გარდაიცვალა. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ჭინჭარაძე მზია დაიბადა 1944 წელს. გარდაიცვალა 1999 წლის 9 აპრილს. ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ფასროლიაშვილი შალვა დაიბადა 1954 წელს სოფელ აკურიაში. 1999 წლის 13 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ნიკიტა დაიბადა 1918 წლის 8 ნოემბერს. 1989 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. თოიძე ნინო დაიბადა 1966 წლის 15 დეკემბერს სოფელ ლიხაუში. 1989 წლის 9 აპრილს დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. თამარ მამულაშვილი დაიბადა 1988 წელს. 1989 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. მარინა ჭყონია, სამარგულიანი, 35 წლის. იყო თბილისის სააფთიაქო სამმართველოს ნომერ 13 აფთიაქის თანამშრომელი. 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ვენერა მეტრეველი დაიბადა 1943 წლის 10 ოქტომბერს. იგი მუშაობდა თბილისის რკინიგზის საავადმყოფოში ექტნად. 9 აპრილს ღამეს რუსთაველზე მივიდა გაზით მოწამლულის ხალხის დასამარებლად და თავადაც გაზით მოიწამლა. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. კომუნატორიძე დაიბადა 1961 წელს. 1989 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ნოტან ბიჯანი დირაშვილი დაიბადა 1945 წელს. 1980 წელს დაამთავრა თბილისის პუშკინის სახელობის პედაგოგიური ინსტიტუტის ისტორიის ფაკულტეტი. 1980 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისის შემოსავლის გამზრდელი. გამართული საპროტესტო დემონსტრაციის დარბევის დროს. სამარ გულიანი ნანა დაიბადა 1947 წელს. 1989 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. რუსთაველის გამზირზე გამართული საპროტესტო და დემონსტრაციის დარბევის დროს. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. ეგაბეჯანიშვილი დაიბადა 1969 წლის 25 აგვისტოს სოფელ დიდიბანში. 1989 წლის 9 აპრილს ტრაგიკულად დაიღუპა თბილისში. არის წმინდა გიორგის ორდენოსანი. Thank you.
გამარჯობა ქალბატონო შორენა. მაინტერესებს სკოლაში რა აქტივობები ტარდება 9 აპრილთან დაკავშირებით. როგორ გამოხატავს სკოლა აი ამ გულისტკივილს, რაც 1999 წლის 9 აპრილს მოხდა და თქვენ როგორ ეხმარებით ბავშვებს, რომ ეს უფრო კარგად გაიაზრონ? მე ფიქრობ, არამხოლოდ მე ალბათ ზოგადად დამეთახმებაში, რომ სკოლა ის ისადგილი, სადაც ბავშვის აზროვნება პაპალიდება, ისე დამოკიდებულებები შეიძლებაებს სკოლის სივრცეში, ესე მიღებს იმ საბოლოო სახეს, რაც ბავშვს აქვს. და ვიკო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლაში სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი თარიღები აღინიშნებოდეს, არა რაღაც ფორმალურად, ხოლმე რაღაც გარკვეული ლექსები და მონაზეები, არამედ ამ თარიღების მნიშვნელობა მოიცვას ყველა კლასი, ყველა მოსწავლე იყოს ჩართული, განსაკუთრებით ისეთი დღის, როგორიც არის 9 აპრილი. 9 აპრილი გარდა იმისა, რომ დიდი ტრაგედია მოხდა მაშინ და დაიღვარა ხალხის სისხლი, როგორც თავისუფლების ზიდგა, თავისუფლების სიბრძოლა, ასევე მნიშვნელოვანია იმით, რომ 9 აპრილის შემდეგ გამოცხადდა დამოუკიდებლობის დღე. რადგან ის სისხლი, რომელიც დაიღვარა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი გამარჯვებისთვის. არა მხოლოდ მე, ალბათ ყველა სახელმწიფოში, ყველა სახელმწიფოებრივი მოაზროვნე მოქალაქე ფიქრობს იმას, რომ ასეთი გმირების სახელები ქვეყანამ არ უნდა დაივიწყოს. ჩვენ სკოლაში ძალიან ბევრი რამ კეთდება, არა მხოლოდ 9 აპრილს, ასევე ჩვენ ძალიან აღნიშნავდა ოკუპაციის დღეებს, აღნიშნავდა 26 მაისს, სოხუმის დაცემის დღეს, ყველა სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვან დღეს. თვითმმართველობა არის აქტიურად ჩართული. ძალიან მიხარია, რომ თვითმმართველობა და ბავშვები თვითონ არიან მოწოდებული, რომ სხვადასხვა პროექტი ჩაატარონ. ახლა მე როგორც ვიცი, კონკურს ატარებენ 9 აპრილის, ზოგი გარკვეულწილად ჩართული ვარ, იდეები მათია, რასაც მქონე ყველაფერში ვეხმარები და ორშაბათს ვიცი, გამოვლინდება გამარჯვებული კლასი და გამარჯვებული კლასი შემდეგ გაემგზავრება ექსკურსიაზე, სადაც თვითონ აირჩევენ. გარდა ამისა, ნახატების კონკურსი ტარდება, პოსტერების სამი დეფორმატში გადმოსცემდა მათ 9 აპრილის ტრაგედია და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენი სკოლის 10% ეცოდნებათ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები არიან. ესენი 9 აპრილს და ბაქოში მოხდა როციანეს იმავე ტრაგედიას პარალელში განიხილავენ ერთად, რადგან კავკასიაში რაც ჩვენს ქვეყნებში მოხდა, ჩვენ გვაერთიანეს, იმიტომ რომ იმ მომენტში საბჭოთა კავშირი, როდესაც ცდილობდა თავის იმპერიის შენარჩუნებას, არამხოლოდ საქართველო იბრძოდა, არამედ იბრძოდა აზერბაიჯანის და მე მინდა, რომ აზერბაიჯანული წარმოშობის ბავშვებმა, სომხური წარმოშობის ბავშვებმა და ასევე ჩვენ ყავს რუსული წარმოშობის და უკრაინული წარმოშობის ბავშვები ჩვენ სკოლაში და საქართველოს მოქალაქეები ერთიან სივრცეში, გეოგრაფიულ სივრცეში ეს გაიაზრონ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო მაშინ საბჭოთა რესპუბლიკის კლანჭებიდან თავის დახსნა და მე ვფიქრობ ჩვენი სკოლა არის მაგალითი იმის, თუ როგორ აზროვნებენ ბავშვები სახელმწიფოებრივად, როგორ უყვართ თავენთი სამშობლო და როგორ არივიწყებენ იმ დღეებს, რომელ დღეებში შეიქმნა ქვეყანა და სახელმწიფო. კიდევ ერთ კითხავს აგისოთ დღევანდელ რეალობასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, რუსეთი ოკუპანტია? რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ ეს კითხვა საერთოდ საქართველოს მოქალაქისთვის, რომ ამ კითხვის დასმა ეს, როგორ შეიძლება რუსეთი ოკუპანტი არ იყოს, როცა ჩვენი 20% ოკუპირებულია. მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენი მოჩენილი მოსწავლეები, ჩვენი სკოლის მოსწავლეები აქტიურად არიან ჩართულები ამ წუთას სხვადასხვა პროექტში, რომელიც სწორედ რუსეთ-უკრაინის ომს ეხება. მათ ალბათ ნახეთ თქვენ, რომ არის მათი გამარჯვებული ნახატები, საკონკურსო ნამუშევრები, ასევე საქველმოქმედო აქციებში არიან ისინი ჩართულები. მე მინდა, რომ და ყველა ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ალბათ სწორედ ეს უნდა და რაც ყველა დირექტორს ეს უნდა უნდოდეს, რომ ჩვენ სკოლები ვქმნით მომავალთაობებს და მომავალთაობა უნდა იცოდეს, ვინ არის მტერი, ვინ არის ოკუპანტი, რა გვაქვს ჩვენ. მე არ ვთვლი, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო დაკარგულია, ვთვლი, რომ დროებით არ არის ის საქართველოს დე-ფაქტო შემადგენლობაში. დარწმუნებული ვარ, რაღაც დროის შემდეგ ის ჩატეხილი ხიდები სწორედ ამ ბავშვების, ამ მომავალი თაობების ხელებით შეერთდება და რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს რა მოხდა, ვინ იყო მთავარი, თქვათ იმ. მე არ ვთვლი, რომ აფხაზეთსა და საქართველოს შორის მოხდა ომი, მოხდა რუსეთსა და საქართველოს შორის და არაერთხელ მოხდა ქვეყნის ოკუპაცია, არამხოლოდ 2000 წელს. ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ წარსული, სოხუმი, არ უნდა დავივიწყოთ რომელი ქალაქი ერთი ჩამორთვალო, სამხრეთ ოსეთს უწოდებენ და ხბევრს არ მოსწონს, მაგრამ ასე ჰქვია, სამხრეთ ოსეთი ჰქვია მას და აფხაზეთი, რომელიც ამ წუთას დე-ფაქტო უკვე ჩვენს შემადგენლობაში არ შემოდის და მომავალში ისე უნდა აღზარდოთ თაობები, რომ აფხაზი, ოსი, ბავშვები
არ გრძნობდნენ, რა ვიცი, იმას, რომ ჩვენს შემაგრებობაში არ არიან, ხო? და ვფიქრობ, სწორედ ჩვენმა მოსწავლეებმა, სწორედ ჩვენმა გაზრდილმა თაობებმა უნდა შეძლონ შეცვლა იმ რეალობის, რაში ჩვენ ახლა ვართ. რაც არ უნდა პატარა ქვეყანა ვიყოთ ჩვენ, გვაქვს ჩვენი კანონი, ჩვენი კონსტიტუცია, ჩვენი საზღვრები და იმის გამო, რომ ცოტა ვართ, არ უნდა დავიჩაგროთ დიდი რუსეთისგან. რა თქმა უნდა, რუსეთი ოკუპანტია. ძალიან დიდი მადლობა აქ ამ პერიოდის განმავლობაში, რასაც ვაკვირდები, ფიქრობ, რომ ამისიას ასე სკოლა, მარნეული სკოლა და თქვენ კარგად ასრულებთ, ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა. მე მინდა რომ უკეთესად შევასრულო, მინდა ბევრი რამ გავაკეთო, მაგრამ არის რაღაც შესაძლებლობები, რასაც შეიძლება რიგითი დირექტორი ვერ გასწრეს. მაგრამ ფიქრობ, ჩვენი ბავშვები ბევრად მეც გააკეთებენ, ვიდრე ჩვენ. ისინი არიან ჩვენი ქვეყნის მომავალი, მათ შორის შენ ახალ ასეთი ახალგაზრდა მასწავლებელი და ასე აქტიური ბევრ ამას შეცვლი საქართველოს მომავალში. და ორი სიტყვით უკრაინის თემასაც რომ შეეხოთ, უკრაინასთან დაკავშირებით რა შეგიძლია თქვა? რა შეიძლება თქვა? რა თქმა უნდა, ხარს კი უჭერთ ჩვენ ყველა უკრაინას, მაგრამ აი გარდა მხარდაჭერისა, გარდა სიტყვებისა და გარდა გულის ტკივილისა, რა შეიძლება გავაკეთო აქედან? ერთი რომ ვიცი, რომ უკრაინიდან დევნილები მოდიან და ჩვენ სკოლაში აპირებენ განათლებას და ვიცდებით ყველანაირი პირობა შეუქმნათ მათ, რომ თავი გრძნონ კარგად, რომ შეუმსუბუქოთ ის ტკივილი, რასაც ქვია დევნილობა თავისი ქვეყნიდან, და დანარჩენი სულიერ და რაც ადამიანურ მხარდაჭერას ნამდვილად უცხადებ და გულწრფელად ვიტყვი, რომ რა ვიდეო კადრები ცდება და ფოტოები, სამწუხაროდ მე არ შემიძლია მის ნახვა, იმდენად მოქმედებ ჩემზე ეს კადრები. 21 საუკუნე, როდესაც ასეთი სისხლიანია, თითქოს როდესაც ცივილიზაცია განვითარდა, თითქოს წინ წავედით, აი რა აბსოლუტური მიუღებლობა აქვს, რომ 21 საუკუნეში ისრიან, კლავენ, აუპატიურებენ, ცემენ, ჭრიან და რა ვიცი, რაღაცა დავბრუნდით რაღაც მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, თითქოს რაც მსოფლიო მეორე, თითქოს უკან დაბრუნდა, მაგრამ ის მიხარია, რომ მთელი მსოფლიო არის გაერთიანებული ახლა და მთელი მსოფლიო უპირისპირდება ამ საშინელ ამბებს, რაც ხდება უკრაინაში და დარწმუნებული რაღაც შინაგან ერწმენა მაქვს, რომ სიკეთე აუცილებლად გაიმარჯვებს ბოროტებაზე და მამაცი უკრაინა ფიქრობ, რომ გაიმარჯვებს. აი ეს დანაკარგები, ის სისხლი, ის სიცოცხლეები, რაც იკარგება, ჯერა რომ ამაო არ არის. თუმცა ძალიან, აი ძალიან გული მდგა. მე ამ კადრებს ვერც უყურებ. მეც დედა ვარ, მშობელი ვარ, ამდენი ბავშვის პატრონი ვარ ამ სკოლაში. ძალიან ძნელია ჩემთვის ამ კადრების ნახვა და ალბათ უფრო ძლიერ ადამიანებს შეუძლიათ ეს წერენ და მე არ შემიძლია, ნახვაც კი არ შემიძლია, ისე გამიცდი. კარგი, დიდი მადლობა.